მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემს მეგობარს გიოს უნდა გავცე პასუხი TikTok-ზე მკითხა, თუ შეიძლება ოჯაბო მაგ პროგრამებითო, შენი პროგრამებითო მომატებო. შეიძლება ჩემო ძმაო, რა თქმა უნდა, ანუ წონას იმიტომ ანუ მიმატებთ იმიტომ, რომ ბევრ კალორიებს მოვიხმართ და ვერ ვწოვთ. ზუსტად იგივე პრინციპია, რატომაც ხვდებით, ანუ ვიკლებთ და რატომაც ვერ ვიმატებთ. პირიქით არის ამ შემთხვევაში. კალორიებს ვერ ვიღებთ საკმარის, პირიქით კარგად ვწვავთ, კალორიებს ბევრად აქტიურად ვწვავთ, ვიდრე საჭიროა და შესაბამისად კალორიის დეფიციტი ქმნის წონის კლებას. ამიტომ ჩვენი პროგრამი ჯანსაღი პროგრამით და ჩვენი ჯანსაღი პროდუქტის დამატებით, დახმარებით შეიძლება ჩვეულებრივად როგორც მატება, ისე მოკლება. ასე რომ ჩემო კარგებო, ვისაც წონის კორექცია გაინტერესებთ, ორივე შედის წონის კორექციაში და გესაჭიროებათ, შეგიძლიათ შემეხმიანოთ მე ჯაბას და მსოფლიოში სამყაროში ყველაზე მაგარ წონის კორექციის კონსულტანტს და ერთად გამოვტანტერწეტდეთ. აბა, ვის რამდენი წონა გვაქვს დასაკლები? ჩემი პროფესია ზუსტად ესაა, რომ დაგიდგეთ გვერდში. სიცოცხლით სავსე სიცოცხლეს გისურვებთ ჩემო მეგობრებო.